უკვე ოფიციალური წინაკვირას გამოქვეყნდა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რომელმაც შეადგინა 10.3% ბოლო 7 თვის განმავლობაში. Კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს არის მართლაც უპრეცედენტო მაღალი ეკონომიკური ზრდა მთელს მსოფლიოში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით საქართველოში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვაქვს. Ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ წინა წელთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა გაისარდა. Თუმცა რეალობა სხვას აჩვენებს. Ხალხის გამოკითხვა მაჩვენა, რომ ადამიანებს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არ ასახვეთ არც მათ ხელფასებზე, არამედ პირიქით. Იზრდება ყოველდღიურად ფასები, იზრდება ბენზინის ფასი. Მოკლედ, ადამიანებს ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო უჭირთ გაუმკლავდნენ ყოველდღიურ ყოფას. Ანუ ეკონომიკა უფრო და უფრო უარესობისკენ მიდის. Ახლა ჩვენ სიუჟეტში გსურთ გაჩვენოთ ის რეალობა, რომელიც დგას არა მხოლოდ ზესტაფონის მასშტაბით, არამედ მთლიანად საქართველოში. ეკონომიკის ზრდას ვერაფერს ვერ ვხედავდა, რომ ფასები ძალიან კატასტროფულად რო არის აწეული, ამაში ორი აზრი არ არსებობს. აფთიაქში ვერ შედიხარ. ძალიან დიდი სიძვირი არის. ისევე თუ გინდა ბაზარშიც რო შეხვიდე, ესე იგი შარშანდელთან შედარებით ძალიან გაძვირებულია ყველაფერი. ხელფასები დაბალი არის, ვისაც ახლა ვინც მუშაობს და ვინც არ მუშაობს, იმისთვის კიდე მეტად უფრო გვიჭირს და მეტად უფრო პრობლემატური არის. ჯერჯერობით არაფერზე არ ასახულა. ზესტაფონი, რაც ვიცი მე, არაფერზე არ ასახულა ეკონომიკის ზრდა და ფასების დაკლება და რამე. არაფერ, სადაც კი შევსულარ, არცად არაფერი არ არის ასახული, ვისი ბრალი არის. ნამდვილად აისახება, ნამდვილად კი. აი ზახა, სადაც მუშაობ, რასაც მადლიან ქებულებს იმას და ასახულია. პენსიონერი ვარ მე. სხვა შემოსავალი რა არის ახლა პენსიონერს, რა უნდა ექნას? მე ჩემ პენსია არაფერ შეერ ყოფნის. ჩვენ არ უკანასკნელი ქვეყანაა, ქვეყნად არ არსებობს. გაუბედურებულები, დღე და ღამე მუშაობ, ხელფასი რა მაქვს, კაპიკე. დღე ღამე გასწორებული მაქვს. აი ჩვენ მთავრობას მიეცეს ზუსტად იმნარი დღები, რაც ჩვენ გვაქვს. ვინც მაგას ამბობს. უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა კითხვის ნიშნის ქვეშ დგება მაშინაც, როდესაც საქმე სტატისტიკას ეხება. მაგალითისთვის, მსოფლიო ბანკის მონაცემებით ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავლების რეიტინგში საქართველო 184 ქვეყნიდან 103 ადგილზეა.